Amerikaši Alaska საჯილახსრულების დაწესებულებაში მუსლიმი პატიმრები ღორის ხორცის შემცველ საკვებს აღარ მიიღებენ. გადაწყვეტილება სასამართლომ შემდეგ მიიღო, რაც მუსლიმმა პატიმრებმა რამადანთან დაკავშირებით შიმშილობა დაიწყეს, რადგან მათ რაციონში მათთვის აკრძალული კომპონენტი ღორის ხორცი შედიოდა. ცვლილება ძალაში მარხვის დასრულებამდე დარჩება, რადგან ჩვეულებრივ კალორიების განსაზღვრული დღიური ნორმის შესავსებად ციხეებში ღორის ხორცით მოიხმარება. 2018 წელს რამადანი 16 მაისს დაიწყო და 14 ივნისამდე გრძელდება. მარხვასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ დანიის იმიგრაციისა და ინტეგრაციის მინისტრმა ინგერ სტოიბერგმა თქვა, რომ ქვეყანაში მცხოვრები მუსლიმები რამადანის მარხვისას ანაზღაურებადი შვებულების აღებას შეძლებენ. გადაწყვეტილების მიზეზად ის იმ მოსალოდნელ საფრთხეს ასახელებს, რომელიც შეიძლება სამუშაო ადგილებზე მუსლიმების მარხვამ გამოიწვიოს.